ეს რუსთავ იორია, თქვენ უყურებთ არჩევანს გიორგი გაბუნიასთან ერთად. კოალიცია დგას გამოცდის წინაშე, იმედი მაქვს სახი აზრი გამოიმარჯვებს. განაცხადა დღეს დავით ბერძენიშვილმა, რომელიც კოალიციის წევრია, მაგრამ ამავე დროს არის რესპუბლიკური პარტიის წევრი და რესპუბლიკური პარტია არის გუნდი, რომელმაც ერთობლივად როგორც გუნდმა დღეს პირველმა გამოუცხადა სოლიდარობა ირაკლი ალასანიას მაშინ, როდესაც ის ჯერ კიდევ მინისტრი იყო. დავით ბერძენიშვილი ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ბატონ დავით, სახი აზრის გამარჯვების იმედი გაქვთ თქვენ უმრავლესობის შეხვედრიდან მოდიხართ, რომელიც ცოტახნის წინ დასრულდა. რამდენად აქვს შანსი თქვენი ხედვით საღასრს რომ გამოიმარჯოს საბოლოოდ? საბოლოოდ ჯამში სახი აზრი გამოიმარჯოს, ბუნებრივია, მე ეს განცხადება გავაკეთე უმრავლესობის შეხვედრის დაწყების წინ პრემიერთან, მთავრობასთან. მცხარე კამათი იყო, ბუნებრივია, ხა პერიპეტიებზე არ ვილაპარაკებ. სულიად ბუნებრივია ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღების წინ კოალიციაში თითეული სუბიექტი საკუთარ პოზიციას გამოხატავს. პარალელურ რეჟიმში ირაკლი ალასანიამ, თავისუფალმა დემოკრატებმა დემონსტრირება მოახდინეს, რომ ეს გუნდი ერთიანია, ეს პარტია ერთიანია. ამიტომ ვინმეს რამე ილუზიები, რომ ალასანია წავა და 2-3 კაცი გაყვება და სხვა დეპუტატები დარჩებიან, მე მგონი მათ გაუქარწყლეს. ძალიან ცუდი არის, რომ ამდენი ხნის განმავლობაში არ მოხერხდა, რომ პრემიერ-მინისტრი არ აღქმულიყო როგორც მხარე თავდაცვის სამინისტროსა და პროკურატურას შორის. ის ამას ცდილობდა გასაგებია, მაგრამ მაინც ვთქვათ, მისი ტექსტი ინგა გრიგოლიას ეთერში რომ მეკითხები მაქვს ირაკლი ალასანიასთან, იქნა აღქმული როგორც ერთგვარი გადახრა პროკურატურისაკენ. დღეს ვისადამის შორის იყო კამათი, სად გადიოდა ზღვარი, რომლის მიღმაც ორი მხარე კამათობდა? ეს იყო კოალიციის შიდა კამათი თუ კოალიციის წევრები ძირითადად კამათობდნენ პრემიერ-მინისტრთან? მე გითხარით, რომ ვიტყვი იმდენს, რამდენსაც ფული საჭიროთ, როცა არის დახურული შეხვედრა, კამათი იყო და ეს კამათი იყო სულიად ჯანსაღი. ბუნებრივია, რომ საზოგადოებრივი ინტერესი ძალიან მაღალია ამ თემის და ამ საკითხის მიმართ. რამენაირად თავად გამსაზღვრავ საზოგადოებრივი ინტერესი, როგორ დავაკმაყოფილო, მე მგონი რესპუბლიკელებს ეს არ გვეშლება. რესპუბლიკელებმა გავაკეთეთ განცხადება, ჩვენ მხარდაჭერა აღმოუჩინეთ, სოლიდარობა გამოუცხადეთ ჩვენს მთავარ პოლიტიკურ პარტნიორს, ბიზინა ივანიშვილის მთავარ პოლიტიკურ პარტნიორებს. ასე დაიწყო მან კოალიციის შექმნა, რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები, ამას აეკინზა შემდეგ მთლიანი კოალიცია. კოალიციამ ძალიან სერიოზულად იმუშავა 2012 წლის არჩევნებამდე, ივანიშვილის როლი იყო გამსაზღვრელი. რაც უნდა მოხდეს, აწი რესპუბლიკელები ვიყავით, ვარ და ვიქნებით ბიზინა ივანიშვილის მადლიერები, განსაკუთრებით მადლიერები და ამ თვალსაზრისით არ ამგონია, რომ ვინმე რამეში შეგვეცილოს, მაგრამ არის მიმდინარეობს პოლიტიკური პროცესი და ეს პოლიტიკური პროცესი აჩვენებს იმას, რომ ვართ ახალ რეალობაში. როდესაც რესპუბლიკურმა პარტიამ დაახლოებით ერთი თვის წინ მიმართეთ კოალიციის სუბიექტებს ძალიან ვრცელი წერილით, შემდეგ გამოვაცხადეთ რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური დღესასწაული უკვე საჯაროდ, იქ ჩვენ წერდით სწორედ იმას, რომ სპეციფიკური კოალიცია, რომელიც შექმნა ივანიშვილმა 2 წლის განმავლობაში, ძირითადად გაუმკლავდა პრობლემებს, დაამარცხა სააკაშვილი, მეტვარეობის არჩევნებშიც მიიღო სრული მანდატი, საპარლამენტო, საპრეზიდენტო თვითმართვის არჩევნების შემდეგ, ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ, უელსის ნატო სამიტის წარმატებული სამიტის შემდეგ პირველი ეტაპი დამთავრდა. დემოკრატიული მოდერნიზაცია მოითხოვს დემოკრატიულ კოალიციას. სპეციფიკური კოალიცია ავტორიტეტზე დამყარებული ივანიშვილის კოალიცია დღეს არ არის, არ მართავს ქვეყანას, ქვეყანას მართავს ხელისუფლება, რომელიც არის სახელად კოალიციური, არსით ის ჯერ არ არის კოალიციური. ამიტომ შეთანხმებები კოალიციაში არის საჭირო. როგორც ჩანს, რამე
კოალიციური შეთანხმება მისი სრული პაკეტით, განაწილებით უფლებამოსილებების ცენტრალურ, რეგიონულ თვითმმართველობის დონეზე ეს დღეს აქტუალური როგორც ჩანს არ არის, მაგრამ ცალკეულ საკითხებზე შეთანხმება უნებრივია შესაძლებელი არის, აუცილებელი არის, მათ შორის თავისუფალი დემოკრატები ძალიან აქტიურად იქნებიან დარწმუნებული ვარ ჩართული აი ამ შეთანხმებების პროცესში, იმიტომ რომ პარლამენტი უნდა ფუნქციონირებდეს, თავისუფალი დემოკრატების 10 მანდატის გარეშე უმრავლესობა არ აქვს კოალიციას, მე დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრ საკითხზე იქნება შეთანხმები, ზოგ საკითხზე ვერ იქნება შეთანხმები. ევროპულ და ევროატლანტიკურ არჩევანს ალტერნატივა საქართველოში არ აქვს, ვერც ერთი პოლიტიკური ძალა ამას ვერ შეძლებს, ამიტომ მე ეს საკითხი დღეს არ მიმაჩნია იმდენად გამსაზღვრელად, რომ ეს ყოფილიყო გზაგასაყარი თავისუფალ დემოკრატებსა და ირაკლი ღარიბაშვილს შორის. ის რომ დაჭერილ დაპატიმრებულ ხუთ კაცს დღეს მიემატა მეორე საქმე, მესამე საქმე და დროშე ძალიან უცნაურად დაემთხვა ერთმანეთს შარშანდელი საქმეები მაინდამაინც დღეს წუთებში რომ ემთხვევა ერთმანეთს, ეს კითხვებს კი არ ხსნის, კითხვებს აღრმავებს, აღვი თუ არა აქ რაიმე პოლიტიკური შემადგენელი. სასამართლოა ბოლო ინსტანცია. სანამ სასამართლო არ დაადგენს ვინმეს ბრალეულობას ან უდანაშაულობას, მანამდე ყველა არის უდანაშაულო. უდანაშაულობის პრეზუმცია არის მთავარი. ის რაც არ არის კანონიერი, არ არის სამართლიანი. ეს არის ანაბანა დემოკრატიული სისტემისთვის. ამიტომ არავითარი განწყობები, წინასწარი განწყობები, თუნდაც ღმარწმენა, რომ პროკურატურა მაგრამ მუშავა და არიქა აუცილებლად დამნაშავეები არიან, ეს არ არის რელევანტური დემოკრატიულ საზოგადოებაში და დემოკრატიულ სახელმწიფოში. დაველოდოთ სასამართლოს მისი ბოლო ინსტანცია. ბატონ დავით, თქვენ განაცხადეთ, რომ ეს პროცესები, რომელიც ბოლო დღეებში განვითარდა, კითხვებს აღრმავებს, თუმცა ირაკლი ავასანიას ყოფილ მინისტრს ეს კითხვა უკვე აღარ აქვს, მან პირდაპირ განაცხადა, რომ ეს იყო პოლიტიკური შეტევა თავდაცვის სამინისტროზე და პირადად მასზე. თქვენ თვლით, რომ ეს შეიძლება სწორედ ასე იყოს? თქვენ ძალიან დაკავებული ბრძანდებით ამ განაცემის მომზადებისთვის, მაგრამ მთელი დღე ატრიალებს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარის ხათუნა სამნიტის განცხადება, ჩემი განცხადებებიც, საერთოდ რესპუბლიკურმა პარტიამ სწორედ ეს თქვით, რომ მანამ სანამ არ იქნება გამჭვირვალეობა უზრუნველყოფილი, რა თქმა უნდა პოლიტიკური საკითხი და მეტი ჩვენ ვიხმარე ტერმინი პოლიტიკური ანგარიშწორების ეჭვები გაუჩნდება ხალხს. გამჭვირვალეობა არის პასუხი ამ კითხვებზე. დღეს ჩვენ გვაქვს ეს რეალობა. დღეს აქტუალური არის საკითხი, რომ რყევები ხელისუფლებაში, პოლიტიკური კრიზისის ნიშნები არ აღმოჩნდეს პრობლემური სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ არის ევროპარლამენტში წვდომა, რატიფიკაცია უნდა მოხდეს ასოცირების ხელშეკრულების, რატიფიკაცია რომ მოხდება, ეს სულ ერთი არ არის, რამდენად ტევადი იქნება ჩვენი სვლა და წინსვლა ევროკავშირისკენ. ამასთანავე თავდაცვის სამინისტროში ბუნებრივია უნდა გაგრძელდეს ნატოს პროგრამები, ამერიკული დაფინანსება, სხვა ქვეყნების დაფინანსება და ის რომ ამერიკის ელჩიც და სხვებიც სოლიდარობას უცხადებენ და ენდობიან მინის და მის გუნდს, ესეც ფაქტორია. ჩვენ ვართ პატარა მოწყვლადი ქვეყანა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ ქვეყნის შიგნი და ქვეყნის გარეთ არსებული დამოკიდებულებები. კეთილდღეობა არის ევროკავშირისკენ მიმავალ გზაზე მხარდაჭერის უზრუნველსაყოფი. უსაფრთხოება არის ნატოსთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან, განსაკუთრებული ურთიერთობის ნატოსთან მიახლოების უზრუნველყოფა მხოლოდ ამით შეიძლება. ის რომ ჩვენ გვაქვს სერიოზული პრობლემა ჩრდილოეთ მეზობელთან, რომელიც არ მარავს თავის აგრესიას, ნახეთ რა ხდება უკრაინაში, რა მოხდა 2008 წელს საქართველოში, ჩვენ მეტნაკლებად სრულად ვერა, მაგრამ მეტნაკლებად დაცული რო ვართ, ეს დამოკიდებული და განსაზღვრულია დასავლური მხარდაჭერით, ამერიკული და ევროპული მხარდაჭერით. ამიტომ მე ბუნებრივია იმედი მაქვს, რომ დეკლარირებული ხაზი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის და ეს რომ არ შეიცვლება, ეს სრულად გასაგებია, იყოს კვალიფიციურად უზრუნველყოფილი ახალ პოლიტიკურ რეალობაში. ბატონ დავით, პირდაპირ ეთერში ირაკლი ალასანიამ ისაუბრა რუსეთის
ხალხის გეგმის შესახებ, რომელიც საქართველოს უკრაინიზაციას გულისხმობს და ფაქტობრივად იწინასწარმეტ ყველა ახალი იანუკოვიჩის, ქართველი იანუკოვიჩის გამოჩენა ჩვენს ქვეყანაში. თქვენ ხედავთ ასეთ საფრთხეს? Მე უყურებას, მე თქვენ ახსენეთ იანუკოვიჩი, თქვენ დასვით ეს კითხვა. Ა და ამიტომ თქვენ გაეცით მას პასუხი. საქართველოში არ არის პრორუსული ძალა, რომელიც შეიძლება იყოს რაიმე სერიოზული ხელშესახები ხმების მიმღები. ქართველ ხალხს ეს არჩევანი გაკეთებული აქვს, დასავლურია ქართველი ხალხის არჩევანი, პლებისციტით არის ეს დადასტურებული, ბატონო? თავრობაში არ არის ასეთი ძალა. თავრობაში რა უნდა პრორუსულ ძალას ახლა? ეგ უკვე ნამეტარია. ალასანიამ, ყველა მინისტრი გამორიცხა, მინდა გითხრათ, მე ვეყნობი მის განცხადებებს, ყველა მინისტრი გამორიცხა ამ თვალსაზრისით, თუმცა პრემიერ-მინისტრზე ასეთი მკაფიო განცხადება მას არ გაუკეთებია და თქვა, რომ მოგვიანებით ისაუბრებ და ამის შესახებ. თქვენ თვლით, რომ პრემიერ-მინისტრი მინისტრი არ არის? მე ამჯერად ირაკლი ალასანიას განცხადებას ვუყურე მე თქვენს ეთერს ალასანიასთან. მოდი ახლა უფრო სერიოზულ საქმეზე ვილაპარაკოთ. ქვეყანა დგას არა იმ მარჩიელობაზე, რომ რა მოხდება, როგორ იქნება. სხვა ჩვენს ვერაფერს ვერ იხეირებს ალასანიას აი ამ პოლიტიკური ნაბიჯი და მისი პოლიტიკური პარტიის ამ ნაბიჯით ნაციონალური მოძრაობა, მინდა დაგამშვიდოთ. ვერაფერს ვერ იხეირებს პირიქით ოპონირების რეჟიმში, ოპოზიციური განწყობების გამოხატველი გარკვეულ საკითხებში თავისუფალი დემოკრატები ახალ რეალობაში მნიშვნელოვნად შეეჭიდებიან ამ თემებს. რესპუბლიკელები, როცა ვეუბნებით ჩვენს კოალიციას, რომ ჩვენ გავაუმჯობესოთ ურთიერთობები, როცა რესპუბლიკელები სვამ საკითხებს და ამ თემაზეც იყო დღეს ჩვენი მხრიდან იქ საუბარი, რეპრესირებულების პენსიებთან დაკავშირებით, მე ძალიან მკვეთრი გამოსვლები მქონდა ფრაქციის სახელით და ძალიან მკვეთრად გავაკრიტიკე ფინანსთა სამინისტროს და მთავრობა მთლიანად. თქვი, რომ ეს არის კანონპროექტი, ასეთი შემოტანილი არის სირცხვილი და დაცინვა იმ ხალხის, ვინც საბჭოთა რეპრესიების ხვერფლი იყო. და უამრავ სხვა საკითხში, თვითმართველობის საკითხებზე 2300 კაცი დავამატოთ, რომელიც ძირითადად ალბათ შეივსება, თუ ეს ასე მოხდებოდა, შეივსებოდა აქტივისტებით, ჩვენ ეს არ გვინდა. ჩვენ არ გვინდა სტაგნაცია, ჩვენ გვინდა რეფორმა. ჩვენ როცა ვამბობთ მოდერნიზაცია, დემოკრატიული მოდერნიზაცია, ეს არის საქართველოს ერთადერთი შანსი. არ იყო მოდერნიზაცია შევარდნაძის ზოს, იყო ჭაობი. ბატონ დავით, და იყო სიტყვის თავისუფლება. სააკაშვილის ზოს იყო მოდერნიზაცია დემოკრატიის და სიტყვის თავისუფლების ხარჯზე. არც ერთმა მოგვიტანა ხერი და არც მეორე. ჩვენი დღევანდელი თავისუფლება ამ გამოწვევის წინაშე დგას, რომ დემოკრატიული მოდერნიზაციის ამოცანას გაუმკლავდეთ. ამიტომ გჭირდება ახალი სისტემები. ამიტომ გჭირდება, ამიტომ დაიწყო საუბარი ODR-ებით მართოთ, გამოვიყენოთ სააკაშვილის დროინდელი გამოსtildeება, თუ ის ნარჩენი მოვლენები რაც დაგვჭა, იმაზე ვარი ვთქვათ. გამოვიყენოთ ის გამოსtildeება, როცა სამცხე-ჯავახეს და ქვემოქარს სააკაშვილი მთლიანად და 100%-ით მართავდა სოდით და კუდით, თუ ის ნარჩენი რაც დაგვჭა, ისიც იმისგანაც გავათავისუფლოთ პოლიტიკა. პოლიტიკა უნდა იყოს მეტი, დემოკრატია უნდა იყოს მეტი. თქვენ ხედავთ ირაკლი ალასანიას თადაგუნდელებს ისევ კოალიციაში? ირაკლი ალასანიას ერთ-ერთმა თადაგუნდელმა ალექსი პეტრიაშვილმა განაცხადა, რომ დემოკრატია, რომელსაც თქვენ საუბრობთ, საფრთხეშია და დატოვა პოსტი. ახლა, როდესაც დღეს ერთიანად აკეთებს მთელი გუნდი განცხადებას, ამიტომ მე თავიდანვე ვთქვი, კითხვის დაცმას არ დაგჭირდებოდათ, რომ ილუზიებში არ უნდა იყოს არავინ, რომ ირაკლი ალასანიას გამოუხშირავენ ახლა ხალხს. რას გულისხმობთ უფრო, რომ დააკონკრეტოთ მაყურებლისთვის? ყველა დეპუტატი დადგა ერთად, ყველა დეპუტატი დადგა ერთად და ირაკლი ალასანიას ბრიფინგზე მათ ერთიანობა დაადასტურეს. ძველი გასაგებია? ნიშნავს ეს თუ არა, რომ ისინი ჩვენ ვიხლავთ მათ უკვე კოალიციის გარეთ მალე. თქვენ როგორ ფიქრობთ? ეს არ ვიცი, ახლა თავად რა გადაწყვეტლებებს მიიღებენ, ხვალ პოლიცაბჭო იქნება,
რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნასამნიძე და პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუპაშვილი დაესწრებიან ბუნებრივი ამ პოლიცსაბჭოს და ნახო თავისუფალი დემოკრატები თავად გადაწყვეტენ ისინი რა ფორმატით მიიღებენ მონაწილეობას ამ პოლიცსაბჭოში. მე როგორც მახსოვს, პრემიერმა თელს ფრაქციასაც მოუწოდა თავისუფალი დემოკრატებისას რომ იღონ მონაწილეობა პოლიცსაბჭოს მუშაობაში. ბატონ დავით, საქართველოს პრეზიდენტმა გააკეთა განცხადება ამ პროცესებთან დაკავშირებით და თქვა, რომ დაუშვებელია ქვეყანა კულუარებიდან იმართებოდეს. თქვენ როგორ ფიქრობთ, დგას თუ არა ამ პოლიტიკური კრიზისის მიღმა ბიძინა ივანიშვილი, არის თუ არა ის ამ სიტუაციის შემოქმედი? მე ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ რესპუბლიკური პარტიის პოლიტიკური დღესასწაულის თაობაზე გაკეთებული ჩვენი განცხადება აღმოჩნდა ასეთი ტევადი, ის რომ უშიშროების საბჭომ რავალტანჯული როგორც იქნა შედგა და შედგა ის პრეზიდენტის რეზიდენციაში პრემიერის მონაწილეობით, ის რომ დღეს პრეზიდენტის ამბობს რომ ინსტიტუციონალიზაცია არის საჭირო, ეს არის ჩვენს პოლიტიკის დღესასწაულში. ჩვენ ვართ მზად მეტი დემოკრატიისთვის, ჩვენ ვართ მზად დემოკრატიული მოდერნიზაციისთვის. ასე უნდა ვიაროთ პრეზიდენტის ეს განცხადება ამ კონტექსში და არის სწორი. დიდი მადლობა ბატონო დავით. დავით ბერძენიშვილი რესპუბლიკური პარტიიდან და კოალიცია ქართული ოცნებიდან გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში.